Demokratia da archevnebi, aghnishnuli temis irgvli Kutaisi sagagzertis sakhmtsipo universitetshi Facebook diskussia gaimarta. Diskussiis mizania akhalgazrda amomrchevlis informirebulebis donis da mati aktivobis zrda. Socialuri kampania gaiziari archevnebi informirebuli akhalgazrdebis jurnalistikisa da resurs tsentris mier ganxortsielda. ჩვენი მთავარი საქმეა დღეს დისკუსიაზე იყო თუ რა დაპირებებს გვაძლევენ პოლიტიკური პარტიები ახალგაზრდებს, რა არის მათი მთავარი საქმე, ჩვენ დამიამ უნდა წავიდეს თუ არა ახალგაზრდა არჩევნებზე, რატომ არ მიდის ახალგაზრდები არჩევნებზე, განვიხილოთ ის პრობლემები, რომელიც ზოგადად აწუხებს საქართველოს მასშტაბით ახალგაზრდებს. შეხვედრის მიზანია ახალგაზრდებმა თავიანთი ხმა მიაწოდონ ამ მრჩევლებს. შეხვედრაში ჩართული არის 20 სტუდენტი, მათ შორის არის ერთი მოდერატორი და ტექნიკური ნაწილის უზრუნველყოფი პირი. სტუდენტები საუბრობენ საუბრობენ ძირითადად ახალგაზრდების ჩართულობაზე, მაჟორიტარული სისტემის და პროპორციული საარჩევნო სისტემებზე, კონკრეტულად მაჟორიტარული სისტემის პლუსებზე და ნაკლოვანებებზე და რეგიონალური მოწყობის პრინციპზე.